ჩინმენდლები არავის არ მომითხოვია, მაგალითად თქვენ კარგად იცით, ხო? რაღაცა სვანეთში ანტიკრიმინალური ოპერაცია ჩავატარე და რაღაც კვლელად მე გამომაცხადეს, კვლელებს ვებზოდი და კვლელად მე გამომაცხადეს, ხო? ეს ხო მე ავიტანე. ჩვენ ვიყავით სახლში პატარა ბავშვები, 4 ბავშვი არასრულოვანი, ბებია, ბაბუა, მე და ევგენი და ჩვენი შვილები. იმ სახლში იმ დროს ვიყავით პატარა ბავშვები, თუმცა არც ჩვენ არ დაგვინდეს და გააკეთეს ის, რაც გააკეთეს, თვალწინ დაგვიხოცეს ფაქტობრივად ოჯახის წევრები, უკვე დაკავებული ადამიანი, რომელიც წინააღმდეგობის გაწევასაც ვერ შეძლებდა ცხადია, დახვრიტეს ისე რომ ჯერ დანით მიაკანეს ჭრილობები, შემდეგ ახლო მანძილიდან ცეცხლსასროლი იარაღით უამრავი ჭრილობა მიაკანეს და მისი ცხედარი იყო მთლიანად დაფლეთილი. როდესაც ცეცხლი ეკიდა სახლს და სახლში ბაბუა ჩემის ცხედარი იყო, რომელიც იწვებოდა. გიორგი ბარამიძე იდგა ჩვენს სახლთან და მეზობლით ქალები, ვინც იქ შეკრებილები იყვნენ, გაბედა ეთქვა მათთვის, რომ სვანებმა კარგი კუბდარის გამოცხობა იცითო და იქნებ გაგვიმასპინძლდეთ აქ მყოფ ადამიანებსო. ესეც კი იკადრა, მაშინ როცა წინ სახლი იწვებოდა, სადაც ევგენი აფრესიძე იყო და გვერდით ომეხი აფრესიძის ცხედარი იყო. ქუჩაში დაცხრილული მათ მიერ. ამ დროს მინისტრი ითხოვს კუბდარს. ამ ფაქტის ძალიან ბევრი მოწმე არსებობს. ასე აიხსნება ის სათაური, რომელიც დარჩა გიორგი ბარამიძის პოლიტიკაში თანდევად, მიართვით კუბდარი მინისტრს.